გესალმებით, ძვირფასებო, მე ვარ ნინი და აქ ჩვენ გვაქვს შვებოლილი ყველის ლავაშიანი შაურმა. დავასხათ მირინდა. სიმართლე გითხრათ, მე მირინდა არ მინდოდა, მაგრამ უნდოდა იკას. ამიტომ წავედი და თმობაზე ხა გავჭრი შაურმას. ძვირფასებო, შაურმა მირინდა ქათმის ხრუსტი. ყველის სოუსი ხრუსტიმისთვის. მოკლედ დავიწყოთ. რაც ისეთი ქარია, ალბათ გესმით, შაურმა ძლიერ შევუკვეთე. Майнц та майнц шаума миндода. А я сейчас имчнет. Визуале. Майнц майнц эс миндода. Там там дитханс вело да патара ари. Ასე რომ მოდის ბუშტუკები. იმედია ისმის ხმა. ძალიან გემრიელია. ესა შაურმა ყველაფრით. წინაზე როცა პირველად გავსინჯე, მომწერა მე პატრონე, მობძანდიო და ჩვენთან მივრთვიო ეპატიჟებითო. მე დაიწყო პანდემია. Ай, мне слуай. Ძალიან გემრიელია. Минда გითხრათ. Хм. Хм. Ну, зайдите-ка. Мм. Мм, гони. Цаიზი და კი სიყვარული. როგორც ყველაფერი, ბავშვებიდან მოდის. ჩემს ახში საერთოდ არ ხმარობდნენ ცხარეს და ძალიან მიჭირს ცხარეს ჭამა. ეხა კიდე შევეჩვი. Адже საერთოდ ერთ ლუკმას ვერ ვჭამდი ცხარე. Хм.
მართლა ფანტასტიკურად გემდიარია. თეკლამ დამიწერა, რომ ASMR-იც გადაიღე ხოლმე. ეს მიკროფონი აკრა სამაგისოა, მაგრამ პირადად მე დიდად არ მიყვარს ASMR-ი. მიყვარს უფრო ლაპარაკი და ურთიერთობა. მე პირადად მუკბანგების მაყურებელი ვარ, ძალიან მიყვარს ეს კონტენტი. მაგრამ ASMR-ს ვერ ვუყურებ. გემრიელი შაურმა ჩემი აზრით. სანელებლებიც კარგად აქვს. ანუ მშრალი არა. მე მაქ რამდენიმე ASMR-ი. მიდევს. შეიძლება კიდე გადავიღო ხოლმე, მაგრამ ძალიან შეიძლება. კი, ვრთავ ხოლმე, მაგრამ ვერ ვუყურებ რატომღაც. მე მიყვარს თან ჭამა, თან ლაპარაკი. ანუ არა მარტო ჩემი, არამედ ძროსა ვუყურებ. როგორც შემოქმედს, შემქმნელს, ასევე როგორც მაყურებელს. კიდევ დამიწერეს რეინკარნაციაზე, ისა უბრალოდ უფრო ვცხლათო. სიმართლე გითხრათ, ანუ რაღაც დიდი ცოდნა მაკუთხით არ მაქვს. უბრალოდ რაღაცა მოვის მინე თეორია იმის შესახებ, რომ ადამიანი იბადება რამდენჯერმე, გადის სხვადასხვა გაკვეთილებს ჩვენი სული. ასევე შეიძლება სხვა არსებად დაიბადო. მაგალითად ამბობენ რომ თვითმკვლელები იბადებიან ხეთ. იბადებენ კი რა ამოდიან. მე მჯერ რა მისი. ანუ ეს ისეთია. აი შეიძლება არანაირი ლოგიკური მტკიცებულება რო არ გაქვს, მაგრამ მჯერა. იმიტომ რომ გრძნობ მთელი არსებით.
ჯერა როცა ამბობენ, აი მაგალითად ბავშვი დაიბადა და თქვა რომ მე ვიყავი ეს და ეს ადამიანი სრულიად სხვა ქალაქში, სხვა ქვეყანაში. Мы ვიდა ერთ სახლში. თქვა რომ ეს იყო მისი სახლი. Какой цховер, да, им хазу цховер, ის იყო ჩემი ცოლი. Да. Ано შეიძლება ინფორმაცია თქვა, როგორც არავის არ ეცოდინებოდა გარდა იმ ადამიანის. მე ამის იმჯერა. ციცაკა თლიანი მე ერთხელ ვუყურებდი დოკუმენტურ ფილმს ოსვენციმზე არ მინდა. და ისეთ შეგრძნება დამეუფლანო, თითქოს იქოდეს ხაც ვიყავი. არ ვიცი, მართლა ასე იყო თუ უბრალოდ შეგრძნების დონე იყო, მაგრამ ფაქტია, რომ ეგ შეგრძნება მქონდა. ბატონღაც აი გემოს შეგრძნებას მიკრობს წარე. Плюсат кюқат мцаре. Комментарий шта цает. Гемо шегзнебас ар гакаргвинебт. Рагат стро. Гемо сугая охвек хо. Вкусно марто сим царес. Ой, сходи ещё раз. А вот и радом. Марам. А мы супром адулат вчам боломде, видре магазит мак шаурмас. შეიძლება მას ხათა მეულევია. აღორი უფრო მძიმეა. შუბავს ცურევი არ ვიცი, მაგრამ ბოლომდე სიამოვნებით მივირთვი. ასე რომ მე მჯერა რეინკარნაციის არ ვეკიდები ამას ეჭვის თვალით. და მომწონს ძალიან ეგ იდეა. მომწონს ის, რომ შეიძლება სხვადასხვა ცხოვრებით ვიცხოვროთ. შეიძლება ახალი ვიყო, იქ კაცი. კატა, ძაღლი, ყველი. რა ვიცი.
ძალიან მომწონს ეგ იდეა. თქვენი აზრი და წერეთ ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან მაინტერესებს. ძალიან გემრიელად ჭამე. თუ თქვენ ჩემთან ერთად ჭამეთ, გემრიელად მიირთვით, შეგერგოთ და ლაიქეთ ვიდეო. გამოიწერეთ არხი. მე კი ძალიან მიყვარხართ. კაცნით და დროებით გემრჩიტობებით. Пока.